Pandemiis dros, rotsa studentebis safasuris gadaughtelobis gamo stavlis gagrdzelebas ver axerxeben saxelmtsipo universitetis administratsia mankhanas qitulobs. 50000 lariani avtomobili Goris universitetis rektorma sasavleblis biujetit sheizina. Aramiznobriv kharjvas rektori ar aghiarebs da metits ambobs rom akhali mankhanis qidvit tanxebi dazoga. არსებული რეგულაციებიდან გამომდინარე, იმისათვის რომ ჩვენ დაგვეზოგა თანხები უნივერსიტეტში, ვინაიდან წვა მანქანის გარბენი, მომსახურება და ასე შემდეგ, უნივერსიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება და შევიძინეთ მესამე კლასის მანქანა, რომელიც გვერგებოდა არსებული რეგულაციებიდან გამომდინარე. გიორგი სოციაშვილმა მესამე კლასის მანქანის შეძენამდე 20 სტუდენტ სტატუსი სწავლის თანხის გადაუხდელობის გამო შეუწყვიდა. ბიუჯეტის საკუთარი მიზნებისთვის განკარგვა არ უკვირთ ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლებს. ამბობენ, რომ სტუდენტების გადასახადით რექტორი პირადის გარდა ოჯახის წევრების კომფორტზეც ზრუნავს. უნივერსიტეტის ასობით სტუდენტ შეჩერებული აქვს სწავლის საფასურის გადაუხდელობის გამო სტატუსი, არ აქვს ნამდვილად უთვება რექტორს, რომ მან ასეთი ძვირადღირებული ავტომობილით ისარგებლოს, მით უმეტეს როდესაც მას ყავდა ავტომობილი, მაგრამ აი ყოფილი ავტომობილით მისი შვილი ხშირად გადაადგილდება ოჯახის საჭიროებისამე, შვილი რომელიც გორის ერთ-ერთ დაიჭია დასაქმებული. უნივერსიტეტის ერთპიროვნულ მართველობასა და მენეჯმენტში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ არასამთავრობო სექტორშიც. როგორც ცნობილია, გიორგი სოციაშვილს მესამე რექტორის თანამდებობაზე ყოფნას კანონი უგზავნა, თუმცა რექტორად აკადემიურმა საბჭომ მასთან დაახლოებული ალექსანდრე მხებრიშვილი აირჩია, რომელიც პირადი განცხადებით მალევე გადადგა და რექტორის თანამდებობა კვლავ სოციაშვილმა დაიკავა. სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს მრავალწლიანი ისტორია და ეს ქალაქი ყოველთვის ამაყობდა ამით, თუმცა არასწორმა მენეჯმენტმა და ერთპიროვნულმა მართველობამ უნივერსიტეტის განმანათლებლო პროცესი დააყენა საფრთხის ქვეშ და ის ვერ პასუხობს იმ სტანდარტებს, რაც განათლების სისტემა მოითხოვს. გორის უნივერსიტეტის სამწუხარო ჩამოყალიბდა დახურულ უწყებად. როგორც ჩანს, მის რექტორს ფარველობენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ამის დასტური შეიძლება იყოს თუნდაც ის ჩატარებული ფიქტიური არჩევნები, რომელსაც თითქოს არჩეული იქნა რექტორი და შემდგომ მან ძველ რექტორს გადააბარა საკუთარი უფლებამოსილება. უნივერსიტეტის რექტორის წინააღმდეგ პროკურატურაში რამდენიმე საქმე ფიქსირდება, თუმცა გამოძიება ამ დრომდე არ დაწყებულა. რექტორობის ყოფილი კანდიდატი კახატოლიაშვილი ამბობს, რომ რექტორს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მფარველობს. ფარველობა რო არიყვეს, იგი 10 წელი ვერ იქნებოდა რექტორი. მიუხედავად იმ უამრავი დარღვევისა, უამრავი თანამდებობის ბოროტად გამოყენებისა, რომელსაც ადგილი აქვს ამ უნივერსიტეტში, არაფერი არ იცვლება ამ უნივერსიტეტში და ეს არის ახლა განათლების სამინისტროს, რა თქმა უნდა, ამაზე თვალს რო ხუჭავს, მისი დანაშაულიც არის, რომ ჭაობში არის ჩაფლული წლების განმავლობაში უნივერსიტეტი. აქვს თუ არა სამართლებრივი გადაცნობები გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს, ამის დადგენა საგამოძიებო უწყებების პრეროგატივაა.